ტურისტიკი ეს სასაუბროდ გვერდება სამოქალაქო აქტივისტი და სამოქალაქო განათლების პედაგოგი ირმა გორდელაძე, რომელიც წლებია პროტესტებს გურიის მდინარეებიდან ინერტული მასალების ამოღებას და თამდევ პროცესებს, რაც ხშირად გულისხმობს მდინარეების კალაპოტების დაპატარავებას, რადიკალურ შეცვლას, ხეების გაჩეხვას და მიწის მასების მოჭრასაც კი. Ამ საკითხზე ჩვენ ბუნებრივია დეტალურად ვისაუბრებთ. Მანამდე ქალბატონო ირმა, გითხარით სტიქიის მასშტაბთან დაკავშირებით, ვიზუალურად რაც ჩანს, ეპიცენტრში ძალიან მძიმე ვითარებაა და ამაზე საუბრობენ პრინციპში ადგილობრივებიც. Მოგესალმებით და მინდა გითხრათ, რომ გლობალური დათბობის ფონზე, კლიმატური ცვლილებების ფონზე სამწუხაროდ ასეთი პროცესები გვექნება საქართველოს ყველა რეგიონში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მთის მდინარეები და მთის მდინარეები, ესე თქვა, ცნობილია თავისი გვარცოფული მოვარდნებით და მეწყერული პროცესები ვითარდება შემდეგ. Მაგრამ მთავარი პრობლემა არის ის, რომ მდინარე სუფსა, რომელიც გურის ერთ-ერთი უდიდესი მდინარეა, არის იავარქმნილი 5 წელია, რასაც ჩვენ გარემოს დამცველები გავიძახით და ვაფრთხილებდით მოსახლეობას და რა თქმა უნდა გარემოს დაცვით ორგანოებს, რომ სამივე მუნიციპალიტეტს გაივლის მდინარე სუფსა და 20-25 ქვაღორღის მომპოვებელი კარიერი იყო აქ. Მაგრამ ეს წიაღის მოპოვება იმდენად უკონტროლო ხდება, იმდენად ვანდალურად ხდება და მდინარეები აქციეს, ესე თქვა, ფურის საჭრელ დაზგათ, რომ აქ იგნორირებული აბსოლუტურად ყველანაირი გარემოს დაცვითი საკითხები. შედეგად ვღებულობთ იმას, რომ როდესაც ჩვენ მთის მდინარეს ღვარცოფებით მოვარდნებით ცნობილ მდინარეს, ვართმევთ მთავარ ნატანს, ვიწვევთ ამით ფსკერის და კალაპოტის ეროზიას, ფერდობების, ესე ვთქვათ, ამაღლებას, ამის შემდეგ, როდესაც დიდი წვიმებია, უკვე მდინარე თავისი ჭალიდან გადმოდის და ხდება ესეთი წყალდიდობები და ღვარცოფები. Არც ისა მუნიციპალიტეტში გამოყოფილი, რომ აი როდესაც ესეთი მოვარდნები ცნობილი საშიში მდინარე სუფსაა, რომ იყოს ჯებირები, იყოს გამაგრებითი სამუშაოები. ფაქტიურად ჩავთვალოთ კონკრეტულად გურიაშიც და სხვა რეგიონებში ჩვენ მდინარეები გვაქვს მოულელი, მდინარეები არის დაუცველი და ამ ვანდალური მოპოვების შედეგად არც სანაპირო ზოლია, არის ეროზირებული, დაჭაობებული. მდინარეს ნატანი არა აქვს, რომ ფეხი მოიკიდოს. მე ჩემი თვალით მაგ მდინარეს სუფსაზე უამრავი კარიერი, ნანახი, ტალახია მოქონდათ უკვე მიწიდან. აი საშინელი პროცესები ხდებოდა. ის რომ ჭები დაუშრა ზაფხულში მოსახლეობას, ვანდალურ მოპოვებასა და იმას შორის, რაც ახლა ხდება გურიაში. დიახ, დიახ, აი ერთ-ერთი დიდი გავლენა. Ჩვენ ახლა ღვარცოფებს ვერ შევაჩერებთ და დაუშვათ დიდი წვიმებს ვერ შევაჩერებთ, მაგრამ ხომ შეგვიძლია პრევენცია გავაკეთოთ? ხომ შეგვიძლია ისე ავითვისოთ ეს რესურსები, რომ ნაკლები ზარალი გქონდეს, ხო? ახლა მით უმეტეს, როდესაც გლობალური დათბობის პროცესია, ასეთი პროცესები განვითარდება, ამიტომ რაც იყო აქამდე ჯანდაბას, ამიერიდან უნდა გავითვალისწინოთ, რომ აი ესეთი მოვარდნები, ასეთი კატაკლიზმები და ესეთი ტრაგედიები რომ არ კონდეს, რომ გაუფრთხილდეთ, გავაკეთოთ მონიტორინგი ზედამხედველობის სამსახური, გარემოს დაცვის სამინისტრო, აი მინერალური რესურსების სააგენტო, საერთოდ არ გვაცვლის საჯარო ინფორმაციას, რა კარიერები უნდა გაიხსნას აწეგურიაში. დაგვახიეს თავზე კონსტიტუცია და დიახ, განახლებულ რესს ვითხოვა. Არ არის პასუხი, იმიტომ არ არის პასუხი, რომ იმდენი სისულელები ექნებათ იქ და იმდენი კორუფციული სქემები ექნებათ იქ, იმიტომ არ გვაძლევენ პასუხს. აბა, იმიტომ რომ უკვე, ანუ ლიცენზიები საჭირო არაა, რაღაც მიტაპიკებული მიმართვებით ხდება ეს საახლობლოში სანაცნოფოში და აქციეს ეს მდინარეები. Კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ფულის ესე თქვა საჭრელ დაზგათ და მერე ზარალდება საცოდავი მოსახლეობა. Თუ არ მოведით გონს, ყველა მდინარეს ეხება ეს. Თუ არ დაუჯერეთ გარემოს დამცველებს, თუ არ იქნება ეს კონტროლირებადი და არ იქნება მონიტორინგი, უარეს შედეგებს ველოდეთ. გითხარით უფრო მეტი, თქვენ როგორ ხედავთ პრევენციას? წინასწარი გაფრთხილების სისტემა მაგალითად სახელდება ერთ-ერთ ეფექტიან მექანიზმად, თქვენ თუ იზიარებთ ამ მოსაზრებას? კი ბატონო,
მე მახსოვს კაჭრეთში იყო შეხვედრა გარემოს დაცვის სამინისტროს ჰქონდა ჩვენთან არასამთავროებთან სადაც დიდი პროექტი იწყებოდა რამდენიმე მილიონიანი და რიონის აუზის მდინარეებზე მათ შორის სუფსასა და ნატანებზე უნდა დადგმულიყო ეს წინასწარი გაფრთხილების სისტემები და ასევე საშიშ ადგილებზე უნდა ყოფილიყო გასამაგრებელი ესე თქვა ჯებირები და გაბიონები მაგრამ ეს არსად არ ჩანს, ხო? Ну, არ ჩანს, რა ვიცი, ალბათ არ ვიცი. მას შემდეგ გავიდა 4 წელი და სიმართლე გითხრათ, რომ მე არ ვაპირებ, ესე თქვათ, მიფუჩუჩებას. რა, ყველაფერს ვიტყვი, რაც ხდება, რა. სიმართლე უნდა ითქვას და არ ეხა როგორი თემა, იცი, ეს მდინარეებს იმდენად შეუცვალეს ტრაექტორია, იმდენად შეუცვალეს დინამიკა, რომ აი მე მაგალითად მქონდა ასეთი შემთხვევა ზუსტად იმ ადგილას, სადაც მე წერი ჩამოსვა მდინარე სუფსაზე სილაურ ბაილეთში, რომ ადამიანმა თავისი 6000 მეტრი მიწა დარეგისტრირებული ვერ ნახა. ანუ ეს კარიერ ური წარმოებების შედეგად ხან აქეთ გადააგდებენ დინარეს ხან მეორე მხარეს გადააგდებენ ყველა ის ფართობები უამრავი ყანები წაიღო დატბორა ეხლა მოსახლეობა დარჩენილია ყანების გარეში და აი წარმოიდგინეთ ეხლა ის თუ არ გააკონტროლე ამას თუ არ მიხედე ამას თუ მონიტორინგი არ გაუწია აი კანონი შეცვალეს გარემოზე ზემოქმედების შეფასების კანონისა შეფასება ქონდა ქვაღორღის მოპოვებას კარიერებზე ეს აღარ არის ხახნო არავინ არ აკონტროლებს ამას და ჩვენ გარემოს დამცველებს ნუ ყველანაირად გვებძვიან და ხალხი არის შეშინებული მე მინდა მოსახლეობას უთხრა საქართველოს კონსტიტუციის 29 მუხლი და ორჰუსის კონვენცია გააძლევთ იმის უფლებას რომ შენი გარემო დაიცვა შენი უსაფრთხოება დაიცვა ნუ გეშინიათ ყველა შეგიძლიათ ხმის ამოღება მოქალაქეები გვეუბნებიან რომ მიმართეს ადგილობრივ ხელისუფლებას მოკლედ ამოიღეს ხმა მაგრამ რეაგირება არ იყო მათი მხრიდან აი რა მექანიზმები რჩებათ ადგილობრივებს რომ მოხდეს ასეთი შემთხვევების პრევენცია იქ საუბარი იყო რომ ხიდი იყო გასაკეთებელი გზა წაიღო წყალმა და არ მოხდა რეაგირება მათ შორის ითხოვდნენ დაზიანებული სახლების და კონკრეტული ტერიტორიების შემოწმებასაც რამდენად საშიში იყო იქ ცხოვრების გაგრძელება მე ამაზე ესე ვთქვათ მუნიციპალიტეტების მიმართვაზე ინფორმაცია არ მაქვს მაგრამ მე ვიცი ერთი რაღაცა რომ გეოლოგიური შესწავლა ამ მეწყერული ადგილების უნდა ხდებოდეს და ის სწორედ ის რაც გითხარით რომ კარიერულ წარმოებას სჭირდება გარემოზე ზემოქმედება როგორ ტოვებენ იცით სანაპირო ზოლს იქ მეწყერი ჩამოწვება და იქ ეროზია იქნება და იქ უბედურება იქნება ამას დაასრულებენ მუშაობას დიახ, აი როგორ აკეთებენ? ჯერ ხომ არავინ არ მოწმებს და აი შემდეგ რო დაასრულა, რანაირად მოაწეს რიგა, რა გააკეთა, ის ჰუმუსური ფენა რომ თუ მოხსნა თუ დატოვა ისე. ხალხო, მდინარეზე ვერ ჩახვალთ გურიაში სანაპირო ზოლი არ არსებობს. იგივე ელის მდინარე ნატანებს, ეხლა იქ ისეთი ამბავი ხდება, იგივე პროცესები. ეს ორი მდინარე არის ძალიან იავარქმილი. აი ახლა თქვენ აქ ხედავთ მდინარე აჭისხალ, ჩემი სოფლის მდინარეს. აქ მოსახლეობას დამიდგა გვერდით და ჩვენ აქ ხუთი კარიერულ წარმოებას შევაჩერეთ და ესე ვთქვათ, შევინარჩუნეთ მდინარე ამით, იმიტომ რომ არის ხეობები, სადაც არ შეიძლება ხომ ნატანის არვენდობით, იმიტომ რომ სისტემა მოყანყალებული, კანონი გვაქვს კონსტიტუციაში საკმაოდ კარგი ზოგი, ეხლა წყლის სარგებლობის უკეთესი კანონი მივიდა, მაგრამ კანონი რადგინა ჰაერში გამოკიდებული, არავინ არ ასრულებს და სააგენტო დოკუმენტაციას არ გაძლევს. ხო და კი გვაქვს აი კანონი ფურცელზე და ზარალდება გარემო და ზარალდება მოსახლეობა. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ კანონი არ სრულდება, ხედავთ თუ არა გარკვეულწილად კორუფციულ რისკებს? კორუფცია დაწყებული გვერდი და დამთავრებული ზევით. კორუფცია ყველგან. აბა ახლა ასეთი ინსტანციები რაში უხდით ჩვენი ბიუჯეტიდან ფულზე და მხედველობის გამოძახებით მოვლენ, გამოიძახებ მოვლენ. რადგინა მე საქმეს რაგენი არაკეთებენ. აბსოლუტურად ყველა ეს ორგანო არის კორუფციულ გარიგებაში. დააქციეს ქვეყანა, გაყიდეს მდინარეები, გაყიდეს ტყეები და ეხლა კიდე მე რო სიმართლეს ვიტყვი და ჩემნაირები ჩვენ დაგვიწყებენ შემოტევას. არ მეშინია მე არაფრის. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა ირმა გორდელაძე, სამოქალაქო აქტივისტი და სამოქალაქო განათლების პედაგოგი იყო ფორმულას პირდაპირ ეთერში.